კარგად. ვერ გკოცნი, ვერ წელდი, აი ესე, კარგი. იქ ჩვენ მეგობრებს სახელებს ეცნობამი. ვიღაცებს გაკვირვებიათ, ხა, მართლა მართლაზე ხარ? კი ვარ მართლაზე და მე ეს ვსიამოვნებს. ჩემ სულს ვსიამოვნებს და ვფიქრობ, რომ ეს ჩემთვის სწორია. თავარი არის მონანიება და სინანული. შენ თუ აღსარებაზე მიდიხარ, სანთლებს ანთებ და მე მოდიხარ და ვიღაცას ლანძღავ, ჩვენმა წინაპრებმა ჩვენი რელიგია მოიტანეს სისხლით და ომით.